გაზაფხულის მოახლოებასთან ერთად რა ენერგიები გიახლოვდებათ და შემოდის თქვენს ცხოვრებაში. საკუთარ თავზე იფიქრეთ, მხოლოდ და მხოლოდ. ეხლა ორ ვარიანტს ამოიღებ, ვნახოთ პირველ ვარიანტს რა ენერგიები გიახლოვდებათ თქვენს ცხოვრებაში, მეორე ვარიანტს გაჩვენებთ რო აირჩიოთ თან. და ვნახოთ რა ენერგიები შემოვა ახლო მომავალში თქვენთან. აი ბატონო, ორი ვარიანტი, პირველი, მეორე. თუ გინდათ ქვების მიხედვითაც აირჩიეთ, პირველი ვარიანტი იყოს ამეთვისტო, აი ეს, მეორე ვარიანტი იყოს თეთრი, სელენიტი. მოკლედ დამიწერეთ კომენტარში ვარიანტი. პირველ ვარიანტს რა ენერგიები გიახლოვდებათ? შეიძლება გაგეზარდოთ ინტუიცია, დაფარული შეცნობის სურვილი გაგიჩნდეთ, სიზმრები შეიძლება წამოვიდეს ძალიან ძლიერი ფორმით, დააკვირდით, შინაგან სამყაროზე დაიწყოთ კონცენტრაცია. ისე პერიოდი მაინც დადებითად მოდის, აი რაღაც მომავლის პერსპექტივები, ახალი შანსები, ახალი შესაძლებლობების დანახვა, ჰორიზონტების გაფართოება გელოდებათ. შეიძლება შინაგანად დაინახოთ თქვენი თავი და აი გარეთ კი არ გამოიტანოთ ესე უცებ, მაგრამ შიგნით დაინახოთ, რომ მე ვიცი სად უნდა წავიდე, ანუ მე დავინახე ჩემი გზა, მე ვიგრძენი ეს და ადგეთ და წახვიდეთ იმ თქვენი გზისკენ და აი აი რაღაცა პერსპექტივას რო დაინახავთ და მithქვით რომ აჰა, ეს ის არის რაც მე მჭირდება და ადგებით და წახვალთ იქით, ანუ საინტერესო პერიოდი ნამდვილად გელით, დააკვირდით ინტუიციას, სიზმრებს, მინიშნებებს სამყაროსგან ამ პერიოდში აუცილებლად. მეორე ვარიანტს რაც შეეხება. მეორე ვარიანტსაც პრინციპში მსგავსი ენერგიები გაქვთ, ოდნავ განსხვავებული. მეორე ვარიანტს გეტყვით, რომ ხელფეხი გაგეხსნებათ ძალიან ბევრ სიტუაციაში, დაინახოთ ძალიან ბევრ შესაძლებლობას, ძალიან ბევრ უნარს თქვენს თავში და რესურსი დაინახეთ საკუთარ თავში. თითქოს ყველა ინსტრუმენტი, ყველა შესაძლებლობა თქვენს ხელში აღმოჩნდება, რაც გინდათ და საითაც გინდათ იქით წახვიდეთ. ერთადერთი რამაც შეიძლება ხელი შეგიშალოთ, ეს იყოს აი აქ შიშები. მოიხსენით შიშები, გათავისუფლდით შიშებისგან, შიშებმა არ აი გასწორდით მხრებში, გაიმართეთ და წადით ამაყად და თამამად წინ, იმიტომ რომ სრული შესაძლებლობა გაქვთ სამყაროსგან და შიშს კი არ დაეყვნოთ, აქაც ინტუიციას და შინაგან ხმას მოусმინეთ, მაგრამ ეს არ იყოს შიშზე დაფუძნებული შინაგანი ხმა. ამას გირჩევდით. აქაც პერიოდია, არ შეიძლება პერიოდია უბრალოდ ესეთი შინაგანი ინტუიციის, შინაგანი გამოღვიძების, სულიერი გამოღვიძების პერიოდი დაგიდგებათ, სიზმრებს მიაქციეთ აქაც ანალოგიურად ყურადღება, რაღაც ქვეცნობიერი ფსიქიკური სიტუაციები დატრიალდება, მნიშვნელოვანი იქნება, მაგრამ თამამად თავდაჯერებულად მიდიხართ წინ და არ შეგეშინეთ არანაირი წინააღმდეგობის, არანაირი სირთვლის, არანაირი დაბრკოლების, ყველა შესაძლებლობა აი სრულყოფილად თქვენს ხელშია.